ბატონო ლევან, გითხარით თქვენი მოსაზრება, კომენტარი ივანიშვილის აი ამ გუშინდელ გამონათქვამზე, განსაკუთრებით ბოდიშის ნაწილზე, რამაც ძალიან შეურაცხყოფილი დატოვა საქართველოს ძალიან ბევრი მოქალაქე. არ უცი უბრალოდ მე ხარ რადგანაც ტელევიზიაში ვარ, რაღაც სიტყვებით უნდა გადმოვცეს, თორე ისე მართლა არ მყოფნი სიტყვები იმის აღსაწერად, რასაც მე უძნობ, რასაც ალბათ ყველა საქართველოს პატრიოტის ინდისერი მოქალაქე გძნობს. მე არ ვიცი, ну არ ვიცი, ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი სახელმწიფოს. ეს არის შეურაცხყოფა იმ გმირების, რომლებიც დაეცნენ ბრძოლის ველზე. არავისთან, ჩვენ ანწუხელიძის მკვლელებთან საბოდიშო არ აგვაქვს. არც ერთ საქართველოს მოქალაქეს არ აქვს საბოდიშო ოკუპანტებთან, არ აქვს საბოდიშო არავისთან. კონფლიქტები ცუდი რამეა, საშინელება არ უნდა ხდებოდეს, უკეთეს სოფლიოში უნდა ცხოვრობდეს. მაგრამ საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ გამოსვლა არის საკუთარი სახელმწიფოს წინააღმდეგ გამოსვლა. მეტი არაფერი. და მე მგონია, რომ ჩვენ თუ ვართ ერი, რომელიც იმსახურებს, რომ კონდეს თანამედროვე სახელმწიფო. ჩვენ თუ ვართ ერი, რომელიც იმსახურებს, იყოს ჩამოყალიბებული პოლიტიკური ერთობა და ჩვენ თუ გვინდა, რომ ჩვენი სამშობლო და ჩვენი სახელმწიფო აი ეს ორი რამ კონდეს ერთად, ერთმანეთთან განუყოფლად, ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სამშობლო, ჩვენი პატრიოტიზმი და ჩვენი სახელმწიფოც. და ამ თავრობამ უნდა დაასრულოს საკუთარი პოლიტიკური ცხოვრება ამარჩევნებზე, იმიტომ რომ ისინი აღარც მალავენ, პირდაპირ გამოდიან საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. პირდაპირ შეურაცხყოფენ იმ გმირებს, რომლებმაც თავი დადეს მათი და მათი შვილების კეთილდღეობისთვისაც, ჩვენი სამშობლოს ერთიანობისთვისაც და ამითი პასუხობენ. მე არ ვიცი ამ განცხადების მინმე, მერე თუ დარჩა ვინმე საერთო საქართველოში, რომელიც ფიქრობს, რომ შეიძლება ამ პარტიას მისცეს ხმა. თუ დარჩა ვინმე, რომელიც ტაშს დაუკრავს მას, თუ დარჩა ვინმე, რომელიც მათ ხელს ჩამოართმევს. ეს ხალხი არ არიან საქართველოს პოლიტიკური ინტერესების გამტარებლები. ეს ხალხი არიან რუსეთის პოლიტიკური ინტერესების გამტარებლები საქართველოში. ოკუპანტის, გინტურის, ანწუხელიძის და კიდევ ბევრი ქართველი გმირის მკვლელების მხარეს დადგნენ. და ეს არის შეურაცხყოფა ამ ადამიანების და შეურაცხყოფა ჩვენი ერის და ჩვენი სახელმწიფოს. ბატონო ლევან, რა არის თქვენი აზრით აი ასე ხისტად ამ საკითხების ჩვენს პოლიტიკურ დღის წესრიგში შემოტანის მიზანი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, იმიტომ რომ ერთი შეხედვით ძალიან რთულია წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოში არსებობს რაღაც ფართო საზოგადოებრივი ჯგუფები, ვისაც შეიძლება მოწონდეს ან ვინც შეიძლება აღშფოთებული არ იყოს ასეთი გამონათქვამების შემდეგ. რა მიზანი აქვს ამის ჩვენს პოლიტიკურ დღის წესრიგში შემოტანას, რომ საქართველოს ბოდიში უნდა მოიხადოს ოკუპაციისთვის? მიზანი არის რუსული პოლიტიკის გატარება საქართველოში. ყველაფერს უნდა დადგეს დრო და ეხლა არის ეს მომენტი. დიდი ხანია, მაგრამ აი ხა მოახლოებულ არჩევნებთან ერთად, როდესაც ყველაფერს უნდა დაერქვას თავისი სახელი. და ეს არის რუსული პოლიტიკის, ოკუპანტის პოლიტიკის გატარება საქართველოში. ეს არის ეროვნული ინტერესების ღალატი, ეს არის გმირების მემკვიდრეობის ღალატი. მეტი სამწუხაროდ ამას ვერაფერს ვერ დავარქვი. მე მირჩევნია მართლა გულით მინდა, რომ რაიმე სხვა შემეძლოს ამას უწოდო. მაგრამ ალბათ არ არსებობს სხვა ადამიანი, რომელიც შეიძლება ამას რაიმე სხვა სახელი მოუძებნოს. ეს არის ჩვენი ქვეყნის წარსულის ღალატი და ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავლის ღალატი. რუსული პოლიტიკის გამტარებელი პარტია საქართველოში აგრძელებს თავის კურსს ერთგულად სამწუხაროდ, მაგრამ ეს უნდა დასრულდეს 26 ოქტომბერს მშვიდობიანად, დემოკრატიულად, თანმიმდევრულად და სიმტკიცით. და მე უნდა კითხოთ აუცილებლად აი ამ გზაზე. აუცილებლად უნდა კითხოთ. უბრალოდ ჩვენ არ აგვაქვს, თუ გვინდა კონდეს სახელმწიფო. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? ქართული ოპოზიციის მიმართ არსებობს სერიოზული კითხვები ქართულ საზოგადოებაში. აი ეს კონფიგურაცია, ეს დამოკიდებულება, ასეთი კონცენტრირება ვიწრო პარტიულ კამპანიებზე არის თუ არა კონკრეტული შედეგის მომტანი? მეორე, თქვენ წარმოადგენთ ერთ-ერთ პოლიტიკურ ბლოკს, რომელიც თავის კამპანიაში წარმატებული ამას კვლევებს აჩვენებს, მაგრამ არის კი ეს საკმარისი მზაობა, საკმარისი ენერგია იმისთვის, რომ ჩვენ აი ესეთ კონცენტრირებულ ავტორიტარულ რეჟიმს ლევანთან არ მიდის თურმე ხმა? მე ვეთქვი მოკრედი რაკლიშენს კითხვას. საუბარი იყო იმაზე, ოპოზიცია რამდენად ახერხებს, რომ დაუპირისპიროს ის, რაც საჭიროა აი ასეთ რიტორიკას და საარჩევნო კამპანიას ქართული ოცნების მხრიდან. ჩვენ მთელი ზაფხულის განმავლობაში არ დაგუსვენია არც ერთი დღე, არც ერთი ღამე, დაუღალავად მუშაობთ. მივდივართ ყველგან, სადაც ფიზიკურად შეგვიძლია, რომ ადამიანებს აუხსნათ ის, თუ რა ხდება საქართველოში, ადამიანებს უთხრათ, თუ რა რისკების, რა საფრთხის წინაშე
მდგავართ ჩვენ, მაგრამ ჩემი აზრით ამ საქმეში ძალიან დიდი გამოძახილი თანამოაზრე ძალიან დიდი არის ბრაზი საქართველოში, საქართველოს მოქალაქეებში იმაზე რა ხდება დღეს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ ჯერ კიდევ გავაგრძელებთ არჩევნებამდე, ჯერ კიდევ არის ცოტა დრო დარჩენილი, კიდევ უფრო მეტ ადამიანს დავლაპარაკებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის უმჯობესია რაღაცები უკეთ გააკეთო, ვიდრე ნაკლებად უკეთ და ასე შემდეგ და ჩვენც უდმივად ვმუშაობთ იმისთვის, რომ უკეთ გავაკეთოთ ის დავალება, რაც ქართულმა საზოგადოებამ მოგცა. რა არის ჩვენი დავალება? ჩვენი დავალება არის, მათ შევთავაზოთ უკეთესი რეალური ალტერნატივა საქართველოს მომავლისთვის.